რამდენი წლის იყავი, როცა პირველად გაიგე, რომ აი ახლა უნიტაზზე რო ზიხარ, არასწორად ზიხარ და ამითაც ზრდი ბუასილის რისკებს? მოდი ერთ წუთი. კი, დიდხანს ჯდომის გარდა არასწორად ჯდომაც ზრდის ბუასილის რისკებს. უნიტაზზე უნდა იჯდე სწორად. აი ასე რო ზივართ, მანდ კუნთი რომელიც დაკავშირებულია სწორ ნაწლავთან, დაჭიმულია და კუდში გასვლას მეტი მონდომება უნდა, ანუ წნევა იზრდება მუცელში, მეტი წნევა კიდე, მოკლედ უფრო ბევრს ვიჭინთებით. ეს კიდე ზრდის კვანძების განვითარების რისკს, რა თქმა უნდა. ამიტომ სწორად ჯდომა არის აი ასე. პატარა შემაღლებაზე უნდა შემოვაწყოთ ფეხები და ეს არის ანატომიურად სწორი პოზიცია. პრევენციისთვის ასევე გასათვალისწინებელია, რომ ვიკვებოთ სწორად, ბოჭკოთი მდიდარი საკვებით, ანუ რაციონში უნდა იყოს მეტი ბოსტნეული და ხილი და ადეკვატური რაოდენობის წყალიც, რა თქმა უნდა. ვარჯიში რო ყველაფრისთვის კარგია, კი იცით და კი, მათ შორის ბუასილის პრევენციისთვისაც. ჩო, ადექი ხ.